კრაისის ინფექციულ საავადმყოფოში კორონავირუსის დიაგნოზით ხანდაზმულთა პანსიონატის ბენეფიციარი შეიყვანეს. ინფიცირებული 102 წლისაა. კლინიკის სამედიცინო დირექტორის ნოდარ მაღლაფერიძის ინფორმაციით, მოხუცის მდგომარეობა ფასდება როგორც მძიმე. ამ დროისათვის კლინიკაში სულ 76 პაციენტი მკურნალობს. 4 მათგანის მდგომარეობა კრიტიკულია და ისინი მართვით სუნთქვაზე იმყოფებიან. ვირუსის დადასტურებული დიაგნოზით ინფექციურ საავადმყოფოში ჩვილებიც მკურნალობენ. სასწრაფო დახმარების მანქანის მიერ, ბრიგადის მიერ შემოყვანილი იქნა ჩვენთან 102 წლის ქალბატონი, რომელიც არის ერთ-ერთი მოხუცთა თავშესაფრის ბენეფიციარი. ამ ეტაპზე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, თუმცა ითვლება მძიმე პაციენტად, აქვს კულის უკმარისობა, შესაბამისად ასაკობრივი ზღვარის გამოც ის ითვლება როგორც ერთ-ერთი რისკის ჯგუფის პაციენტი. მიმდინარეობს კვლევები. კლინიკაში ყავს 76 პაციენტი, 4 მათგანი ყავს მართვით სუნთქვაზე, ყავს 11 მძიმე პაციენტი. დანარჩენი პაციენტების ითვლება როგორც საშუალო სიმძიმის პაციენტებად. მიმდინარეობს ძირითადად სიმპტომური მკურნალობა. ყავს არასრულწლოვნებით, მათ შორის 1 თვის, 2 თვის ბავშვები, რომელთა ჯანმრთელობის მდგომარეობაც ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია.